მოგესალმებით. ჩვენ მყოფობთ GP-ის ცენტრში. და თუ რატომ მოვედით აქ, ამას სულ ცოტახანში გაიგებთ. ახლა გავესაუბრებით GP-ის კომერციულ დირექტორს თეა ირემაძეს. გამარჯობა თეა. მოგესალმები, მიშა მიხარია, რომ დღეს შენ GP-ის ცენტრის სტუმარი ხარ. კი, და მოდი უთხრათ, რა ხდება დღეს? რატომ მოვედი, მაგას სულ ცოტახანში გაიგებს ჩვენი მაყურებელი? ეს რა ხდება, რა აქციები გაქვთ და მე სად მივდივართ? GP-ის ცენტრში არის ახლა გრანდიოზული აქცია. Jeep Grand Cherokee-ის შეძენა მომხმარებელს შეუძლია უკვე გაცილებით ხელს აყრელ ფასად. ამასთან არ მოითხოვება თანამონაწილეობის თანხა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მომხმარებელს შეუძლია მოიყვანოს მისი კუთვნილი ნებისმიერი მარკის ავტომობილი, რომელსაც GP-ის ცენტრი შეაფასებს მაქსიმალურ ფასად და ჩაიბარებს, ხოლო სხვაობაზე კი ისარგებლოს განვატებით. ამასთან არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საჭირო საჩუქრები, ეს არის ერთწლიანი ავტოდაზღვევა, ზამთრის საბურავები და სამწლიანი გეგმიური უფასო სერვისი. ძალიან მაგარი, ესე იგი მეც ჩემი ძლია ჩემი ავტომობილი მოვიყვანო და შემდეგ უკვე გავიყვანო. ნამდვილად თან GP-ის ცენტრი შეაფასებს მაქსიმალურ ფასად და სხვაობაზე რაც მოგიწევს შეგიძლია დაფარო განვატებით. სამი წელი რა შედეგი? ავხსნი ამას კარგად, რომ მაყურებელმაც კარგად გაიგოს. ეს არის სამი წლის მანძილზე უფასოდ მიიღებს მომხმარებელი როგორც მომსახურებას, თვით მომსახურებას, ასევე ზეთი, ფილტრები, ხუნდები და ყველაფერი სამწლიან პერიოდზე ექნება აბსოლუტურად უფასოდ მომხმარებელს. ძალიან მაგარი, არ მახსოვს ეს ყველგან არის თუ არა, მე მგონი თქვენი პირველები ხართ და მოდი დღეს რა ხდება, რატო შევიკრიბეთ? გარეთ ხედავ იკრიბება ჯიპების ჯიპ Grand Cherokee-ის მარათონია ნამდვილად. ჯიპ ტური. ჯიპის ცენტრის ორგანიზებული ტური, სადაც ჯიპ Grand Cherokee-ის მომხმარებლები იკრიბებიან და უნდა გამოცადონ ნამდვილი ჯიპები ოფროუდ მსვლელობაში. და მეც მექნება შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, შენ აუცილებლად შეხარ მოწეული ძალიან მნიშვნელოვანი სტუმარი, რომლის აზრიც ძალიან მნიშვნელოვანია და მაინტერესებს თუ როგორ შეაფასებ შენ Grand Cherokee-ის უგზოობის მონაცემებს. ძალიან კარგი და ხედავ ფერები ბევრი გაქვთ, აი რუხი, თეთრი, შავი, იქით არის ცოტა შინდისფერიც. რომელზე შემილია დავჯდე? თუ გაინტერესებს ჩემი აზრი, რომელი მომწონს, მე მაგალითად შავს ავირჩევდი. მე გირჩევდი თეთრს. გასაღებიც მოგიმზადე და უნდა გადმოგცე. ავტომობილი არის სრული პაკეტით და ალბათ თამამად ახლა შეუერთდეთ GP-ის მარათონს. ძალიან კარგი. წავედით, დავიძრათ, მოდი და ამ ყველაფერს მე უკვე გზადაგზა ჩვენს მაყურებელს, ჩემს ემოციებს გადმოგცე. მივდივართ Jeep Tour-ში, აი ეს თეთრი Grand Cherokee, რომელიც მე შემხვდა დიზელი 3 ლიტრიანი ძრავით და ვნახოთ როგორ გაართმევს უკვე თავს უგზოობას. დავართ კოლონაში და წავედით. ჯერ ქალაქში გამოვცადოთ ეს ავტომობილი, როგორია, შემდეგ უკვე გადავალთ უგზოობაში. უგზოობის რეჟიმები ხედავს ალბათ ჩვენი მაყურებელი, გვაქვს რა თქმა უნდა სიმაღლის კონტროლის რეგულირება, ანუ დაახლოებით 30 სანტიმეტრით შეგვიძლია ეს ავტომობილი ავწიოთ ზევით და ნუ რეჟიმებს ხედავთ ალბათ, ეს არის ტალახი, ქვიანი, თოვლი, უგზოობა, ქვიშიანი. აგრეთვე გვაქვს 4 4 wheel drive low, ანუ პანიჟენიას რო ეძახიან, ჭკვიანი 4-4-ზე სისტემა, ეს ძალიან მაგარი რაღაცა მოიგონეს. GP-ის შემქმნელებმა ავტომობილი სახელად GP. ჩვენ ყველაფერს GP-ს ვეძახით, ხო? ნებისმიერ SUV კლასის ავტომობილს, სადაც არ უნდა დავძლოთ, ვეძახით GP-ს. აი GP მყავს GP რა, რომელი GP გყავს, იქაც კი საიძე როდესაც თქვენ ავტომობილს ეძებთ, იქაც უნდა მიუთითოთ ქართულად არის წარწერა GP. მაგრამ GP რეალურად არის Jeep Cherokee, Jeep Grand Cherokee, Jeep Wrangler, Jeep Renegade და ასე შემდეგ. აი აქ გვაქვს ფთები ტიპტრონიკი, ასე ვთქვათ, გადამრთველი, რომელიც შეგვიძლიათ მექანიკურად, ანუ ხელით გადართოთ, რომელიც გარშიც გინდათ. მას შემდეგ, როდესაც ქვევით განლაგებულ ბერკეტს თქვენ დააყენებთ მანუალზე, ანუ გადმოვრთავთ ტიპტრონიკს და შემდეგ უკვე ვიწევს ხელით გადართვა. სხვათა შორის, crash test-ებშიც მინდა გითხრათ, რომ ხუთი ვარსკვლავი აქვს მოპოვებული. გადავდივართ უგზოობაში, გარეთ გადმოსვლაც მომიწევს მე.
გავჩერდით ჩვენ ცოტახანი და მე ამ დროს გავისეირნებ ცოტა ტიპ უგზოობაში ნახავ ამანქანას რა შეუძლია. Ez a 3 litriani turbo dizeli da qualas zan me am avtomobilshi momtsas is rom asa ak 8 sichkariani avtomaturi kolopi da avtomobili amis kharze zalyan ekonomiuria esati ekonomiuri avtomobili tan amkhela da esati gamavlobis avtomobili dges zan isviatat moizebneba sakartveloshi me amas sruli pasokhisbelovit vatskhadni. Ora sormus dati tschenis dala. Aku sam automobil se sari sami danoli, tschenis gitra, sam litriani turbo dizeli. Da ezet irbili, aser bila tuili da es automobili me amdulo tarme gona. Na hua heda usal, bat tschen me apure bel ajak šesula me svaman kanit ver ver gada utspetati. Amiti, švedat, uj, mogu atsura cota. Gram araušams. Anu unda ipovo utxe. Ukhruti ak, esegi avtomobili akhalia. Pirdapir tsentridan gamoqonili. Da minda gitkhat, rom ukhruts unda tavidan shechveba. Da ay mugzoobashi ekhla, sadats me davdivar, ay nakhit gverdolot. Medivar, ay zhan magaria. Magram ჯერ ამ მანქანის, ეს არის ნამდვილი საიმედო ავტომობილი, ის არ დაგტოვებთ არსად. Აგილების მიხედვით და მისი გამავლობის და მისი მონაცემების მიხედვით ერთ-ერთი საუკეთესო ავტომობილს ვიხართ. გვაქვს პირველ რეჟიმზე აწეული. აქვს მეორე რეჟიმი და მესამე. Up down. ანუ მანქანა სამ ეტაპზე იწევა. ანუ თუ თქვენ საქმე ჯაჯექით ან წინ რაღაცა ქვიანი დარემო, სადაც მაგალითად აი ქვები როყრია ხოლმე, გინახავთ ეგეთი ადგილი. ამ ავტომობილს ისედაც კარგი დაკიდება აქვს, სიმაღლე აქვს ძალიან კარგი. მაგრამ მე ვამბობ ისეთ უგზოობაში, სადაც ბევრი ქვები ყრია, ნამდვილად დაგჭირდებათ ამ ავტომობილის ცოტათი აწევა. მოდი ვცადოთ ახლა დამორთოთ მანუალზე, ეს არის მექანიკური რეჟიმი და ჩვენ უკვე ტიპტრონიკით შეგვიძლია მართოთ ეს ავტომობილი. მე კმაყოფილი ვარ. Так маყოფილი ვარ ამ ტურით. ახლა შეუერთდები ისევ ჩემს მეგობრებს და გავაგზავნებთ უკვე ამ ჯიპ ტურს.
ცოტა დავიღალე. Თქვენ ნახეთ ალბათ უკვე თუ რა შეუძლია Jeep Grand Cherokee-ს. Მანქანა ცოტა დავსვარეთ, გავატალახიანეთ. ახლა ამას გავრიცხავთ. Ერთ-ერთი ჩვენი სტუმარი, ცნობილი ადამიანი. Მე მაინტერესებს უკვე მისი აზრიც. Თუ რატო შეიძინა ეს ავტომობილი? Როგორ მივიდა იქამდე, რომ ყолоდა Jeep Grand Cherokee? Თუ ყავს კიდე სხვა ავტომობილები? Და აგრეთვე ამ ყოლაფერზე მოდი თავად მოусმინოთ. Და თუ ვინ იქნება ამას ცოტა ხანში გაიგებთ. La crema lucente ve caduta. Dicite meno poco a che pensate. Gusto chiedo c'è, qui sola mi guardate. Evandeli, grazie mi stumare. Snobili Maugherali, Patoni, Lado, Atanelli. Baritoni, ho? Tiech, baritoni. Aber, როგორ ხართ? მითხარი. ძალიან მაყურებელს უთხრათ, რომ ჩვენ ვიყავით ოფროუდზე. Რა თქმა უნდა, ძალიან მევიტოდი, რომ საქართველოს პირველად მიიღებ მონაწილეობა და მე მინდა დიდი მადლობა უთხრას Strada Motors-ის დამფუძნებელს, თუ მის სტაფს და ყველას, რომ მიმიწვიეს, მიიღო მონაწილეობა ჩემი მანქანით, რა თქმა უნდა და საკუთარი მანქანით, რადგან მე ვფლობ Jeep Grand Cherokee-ს ლიმიტირებულს და საოცრად კმაყოფილი ყოველგვარ ბოლოდინს გადააჭარბა მართლაც აი ამ აი გასვლითმა ტოლმადია. მაყურებელი თუ შეამჩნევთ შავი Grand Cherokee იყო ბატონი ლატოსი. ახლა გამოვედი ჩვენ თეთრი. Grand Cherokee განსხვავება არის, ეს არის დიზელი. დიახ. ჩვენი არის бенზინი. 3.6 бенზინი ქორდება. ეს არის 3.0 turbo დიზელი. 350 ცხენისძალიანი, 8 სიჩქარიანი ავტომატური კოლოფით, იგივე ფაქტიურად აი საჭეზე დიპტრონიკით. Თუ რამე სხვაობას გძნობთ, აი დიზელს და ბენზინს შორის? პრინციპში ოდნავ ამას ცოტა ისეთი არა, ისეთი ხმა აქვს დაწყმარებული, როგორც ვთქვათ, როგორც დიზელის ეფექტი არის და რა თქმა უნდა ბენზინზე, ამიტომაც შევიძინე მე ბენზინზე, იმიტომ რომ უფრო სხვანაირად ჟღერს, რა თქმა უნდა, ძრავი და სისტრაფები ოდნავ შეიძლება ბენზინს უკეთესი ქონდეს, მაგრამ ხო, რა თქმა უნდა, ამას კი ძალა, ანუ ეხლა როგორი იგრძნობა, რომ ადგილიდან მანქანის დაძრა და უცებ გასრომ ფეხს დაადგებ, ძალიან მალევე რეაგირებას აკეთებს. გაგიჭირდათ ცოტა უგზოობაში ხიდების ჩართვა, აღმართები? არა, პრინციპში არაფერი. ჩვენ მე როდესაც ამას ხო აქვს ტალახი, ქვაზე სასიარულო, ქვიშაში და ასევე როდესაც 4-ვე ხიდი თოვლიდი, ახ 4 ყველა ხიდი რო ირთვება. ისეთი ექსტრემალური გზებიც იყო. არსად არ გაჭირვებია. ძალიან, ну, რა ვიცი, ახლა მე პირველად რო თავს კომპლიმენტი მინდა, რომ ესეთ სიტუაციაში ძალიან ლამაზად, სხვათაშორის ყველამ აღნიშნა, რომ გემრიაც ძალიან კარგად დამყავს და მანქანას აი ოდნავაც არც სადღაც ქვედა ძირი წამოდებულ არაფერი ისე თან ახლა ჩემია და ბუნებრივია უთხილდებოდი და რამდენი ხანია რაც ყავს? მე შევიძინე 17 წელიწადი და თითქმის ახლა 2 წელი გახდება მარტში. და აი ჩვენმა მაყურებელმა იცის, რომ 3 წლის მანძილზე სერვის შეიძლება ზეთის გამოცვლა ხუნდება. ჩვენ თუ ისარგებლებთ? დიახ, რა თქმა უნდა, მე ერთხელ ერთი გამოცვლა უკვე გამოცვალეთ ზეთის, დიახ. ესეთი ყურადღებიანები საერთოდ და ძალიან, და ვიცი, ყოველთვის ვთქვათ ასეთი სატელეფონო შეტყობინებით მანქანას ხომ არჩის, ხომ კმაყოფილი ხარ ბატონო ლადო, ყურადღებით, დიახ და საოცრად მევიტყოდი, რომ აქტუალური ვარ და ძალიან კმაყოფილი ვარ. ქალაქის კომფორტზე რა სიტყვით, რამდენად კარგი აქვს ხილვადობა, რამდენად რბილად დადის? ვინაიდან ასეთი მასიური, ასეთი დიდი არის, იცი, ცოტა წინა აი ეს რამა, როგორც ეს აბჯენი თვითონ არის განიერი, დამატებული შემდეგ სარკისა, საოცრად ლამაზი დიზაინის დიდი სარკე და იცით, უცებ აი ეს მე ეს რადიო სისტემის დინამიკი, რომელიც უბრალოდ ქმნის ცოტა ძალიან ფართე ის არის და ხილვადობისთვის ცოტა მეტად ყურადღებით უნდა იყო, რომ გაიხედო. ალბათ, იმიტომ რომ ეს ჯიპია და უხდება, რა თქმა უნდა. მოგრუნებას, მონდას დარტყმას. დიახ, ყარი რო იყოს და საიმედო, მაგითო გააკეთეს.
საჭე როგორ მოგწონ? Zaucat sportul își aștept, tăuici ola funcțiit, așerom zaucarie. Mă rogut cu zâlian, cum a copiliuar, mi-ți ședze nașii. Mîndar atunci când a visar că vloșent chovit, mi-e salmo am zaucar televizia, TV pirus, mi-ți atunci când am plăvelis, am fost în școală, simitorom, vitodirom, țin. Ძალიან გულშემატკივრები ვართ ამ ტელეკომპანიის ჩართული ყველა ის ადამიანები საერთოდ დამფუძნებელი იმიტომ რომ არაჩვეულებრივი პიროვნებები არიან და მე რა თქმა უნდა ანუ კოლექტივი საოცარი მაღალ პროფესიონალური და შედეგმაც არ დააყოვნა რა თქმა უნდა და მე მინდა კიდევ და კიდევ უსურო მათ წარმატება იმიტომ რომ მე პირადად ასე ვიყავი ყოველთვის კრიტიკული ვარ და არასოდეს მიღწევებით არ ვიყავი კმაყოფილი და აი ამან მოიტონა ის ყველაფერი რითაც ამაყია საქართველო მეც და ასევე ტევე პირველიც წაამაყვა და მინდა რომ ყოველთვის ეს შეინარჩუნოს მისი ასეთი მაღალი რეიტინგი ძალიან კარგი საჭესთან თუ მღერით ხოლმე ან თქვენ იმ მუსიკებს თუ უსმენთ სიმღერებს და თუ ყვები საჭესთან სიმღერით ისეა წამოვიმღერებ ხოლმე კარგი მე თუმეტეს მიყვარს ხოლმე სხვადასხვის ბოსანოვები ბლუზი ჯაზიც ხო ძირითადად მაგრამ როდესაც მომენატრება ხოლმე ბუნებრივია ხა მე ვიძახი როდესაც ბათუმში მივდივარ იმიტომ შოლმანძიზე ან ბაკურიანში სადაც ვისვენებთ ხოლმე მომენატრება და რა თქმა უნდა აქ შეტანილი არის ჩემი ჩანაწერები დიახ და ვისმენ და რა თქმა უნდა თან როგორ თქო კიდევ კმაყოფილი არ ვარ ხოლმე ჩემი შესრულებით თქვენ მაყურებელს რამე თქვენი სიმღერა საყვარელი სიმღერა მოვისმინოთ ახლა ლაივში თან ჯიპს რო ხდებოდეს აი ჩვენ გრანჩი როქს ძლიერი რაღაცა ძლიერი პიროვნებისგან ძლიერ ავტომობილზე თუ შეძლებთ აბა ის თქვენი საყვარელი სიმღერა თუნდაც ქართული იყოს თუნდაც თქვენი რეპერტუარი და როგორ თუ იცით ქართული ვინაიდან საქართველოსი სადგინა ხათო ასეთი თურფან თაბარი ანესეცა პიროზი სხვაგან სად არის თუ სადმე გინა ხათ Teber valsi vardebi, tolis natslad zambahebit daibardnebi. Imitorom. Bravo, saucari iqo. Me zan chirat maqs pativi tkvens კონცერტებს, თქვენ სიმღერებს, თუნდაც მეგობრებთან ერთად როცა ვიკრიბები, ძალიან ხშირად. უკვე შევხვედრილოთ ამ ბოლო პერიოდში თითქმის 3-4 ჯერ უკვე. დიახ, დიახ. აქვს ეს საშუალება რომ მოусმინო ამ თქვენ არაჩვეულებრივ ხმას და დიდი მადლობა. რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი ხართ. მადლობა. ხარია რომ კმაყოფილი ხართ თუნდაც ავტომობილით, რომელიცაც ჩვენ მოგვეცა და დაგვდეს პატივი რომ უფრო უჩი მიგვეღო მონაწილეობა, მეც დავხდი ამ ჯიპ ტურის მონაწილე და მიხარია მე დარწმუნებული ვარ კიდე გვესტუმრებით. მე მინდა უსურვო ამ კომპანიას Strada Motors ჩემსავით კარგი საოთ მომხმარებლები, იმიტომ რომ ნამდვილად ძოხი მაქვს უფლება რომ ისეთი მომხმარებლები რომლებიც ძალიან უთხილდებიან მანქანას, უყვართ მანქანა და მე უსურვებ დიდ წარმატებას თუ თქვენ ენდობით ლადო ათანელის გემოვნებას, რა თქმა უნდა გემოვნებაზე არ კამათობენ, მაგრამ ასე თუ არ რჩება ადამიანების თუ თქვა ცნობილი ადამიანების, მე გიტყოდით რომ მივაკითხოთ Strada Motors არ ინანებთ და ძალიან მოყვეთ დარჩებით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა იცოცხლეთ. დიდი მადლობა. ყოველდღიურ კარს გისურვებთ.